ანა ერთ-ერთი და ეხად სამშეხვედრის დროს ამაზეც გავაკეთეთ აქცენტი არის ის რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი რომელიც საქართველოსში რამოდენიმე ხნის წინ დაიწყო თავდაცვის უწყების და გენერალური შტაბის ანუ სამხედრო და სამოქალაქო ნაწილის გაყოფის ბოლომდე მივიყვანოთ დღემდე პრობლემები აქვს თავდაცვის კანონს იცი თქვენ პარლამენტში და მე ვფიქრობ რომ ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი იმისათვის რომ გადავიდეთ რეალურად იმ სტანდარტზე რასაც ნატო და საერთაშორისო თანამეგობრობის ჩვენი წევრობა ეთხოვს ამიტომ რა თქმა უნდა იქნება შემთხვევები როდესაც მე შეიძლება ვნახოთ სამხედრო ფორმაში, მაგრამ ეს არ არის თავდაცვის მინისტრის თავარი საქმე. თავდაცვის მინისტრმა უნდა მოახერხოს, რომ ემსახუროს ჯარს აქედან, სამოქალაქო სექტორიდან.